გერმანიაში სეზონურად დასაქმებულები სახელმწიფოს უჩივიან და კომპენსაციის სახით 18000 ლარს ითხოვენ. შესაბამისი ინფორმაცია BM.GE-ის გერმანიიდან ვადაზე ადრე დაბრუნებულმა დასაქმებულმა. მიაწოდა მათი განმარტებით სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული პირობები ადგილზე დასაქმებულებს არ შეუსრულეს. მათ შორის პრობლემა იყო ანაზღაურების საკითხიც, რომელიც იმაზე ნაკლები აღმოჩნდა, ვიდრე ხელშეკრულებით იყო გაწერილი. ანუკა ჯოხაძე მუშაობდა თემაზე, რომელიც ახლა უფრო მეტ ინფორმაციას მოგოწვის. ანუკა, მოგესალმები, გისმენთ. მექა, დაბალი ანაზღაურება გაუსაზლისი საცხოვრებელი და სამუშაო პირობები. გერმანიაში დასაქმების სახელმწიფო პროგრამის ბენეფიციარებმა საქართველოში დაბრუნების შემდეგ დავა დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოსთან დაიწყეს. ვადაზე ადრე ქვეყანაში დაბრუნებული საქართველოს 11 მოქალაქე სააგენტოს კომპენსაციის სახით იმ თანხას თხოვს, რაც 3 თვის განმავლობაში მათ გერმანიაში მუშაობისას უნდა გამოემუშავებინათ. საუბარია 18000 ლარზე. როგორც გერმანიაში სეზონური სამუშაობიდან დაბრუნებულები BM.GE-ისთან ყოფიან საცხოვრებელი პირობების გარდა, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ანაზღაურების საკითხი იყო მათი განმარტებით თავდაპირველი შეთანხმებით. ბენეფიციარების სამუშაო დრო კვირაში 5-6 დღე იყო, დღეში კი 8-10 საათი. მინიმალური ანაზღაურება კი საათში 9.5 ევრო. თუმცა როგორც დღეს ჩვენთან ბენეფიციარები აცხადებენ, ანაზღაურება ბევრად დაბალი იყო, რის გამოც მათ საქართველოში დაბრუნება დროზე ადრე მოუწიათ. ჰქონდა მარწყვის რეალიზაციის პრობლემა. ვერ გაქონდა, ვერ გვამუშავებდა, 4 საათზე მეც ვერ გვამუშავებდა. ჩვენ კონტრაქტი ნათლად გვეწერა დღეში 8 საათი, კვირაში 6 დღე, მე-7 დღე კვირას უნდა დაგვესვენა, მაგრამ დილის 6 საათიდან ვიწყებით მუშაობას საღამოს შუა დღის 10 საათამდე, დილის 10 საათამდე ფაქტიურად 4 საათი მუშაობდით და ამ 4 საათში ზუსტად რო დავიანგარიშე, ზუსტად ჩვენ გამოგვივიდა 12-15 ევრო. BM.GE დაუკავშირდა დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოსაც, ვისგანაც ბენეფიციარები სასამართლოს გზით კომპენსაციების ჩარიცხვას ითხოვენ. როგორც სამსახურში აცხადებენ, პრობლემა მხოლოდ ერთ ჯგუფთან მიმართებით შეიქმნა. სხვა შემთხვევაში მათი განმარტებით პრობლემები დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის არ ყოფილა. წერილობით პასუხში ასევე ვკითხულობთ, რომ გერმანიასა და საქართველოს შორის არსებული შეთანხმებით გერმანული მხარე, როგორც დასაქმებულების, ასევე დასაქმებლების ინტერესების გათვალისწინებით იღებდა გადაწყვეტილებებს მსგავს პრობლემურ შემთხვევებში. ხოლო ქართული მხარის ფუნქცია იყო მხოლოდ ის, რომ არსებული პრობლემების თაობაზე დროულად მოეხდინა გერმანული მხარის ინფორმირება, რაც მათი განმარტებით ამ ჯგუფის შემთხვევაში დაუყოვნებლივ მოხდა. დამსაქმებლის მხრიდან კონტრაქტით გათვალისწინებული პირობების შეუსრულებლობის ფაქტი მხოლოდ ერთი ჯგუფის შემთხვევაში დაფიქსირდა, რაც საზოგადოებისთვის ცნობილია. სხვა ჯგუფის წევრთა უმრავლესობა კი საქართველოში ბრუნდება კონტრაქტით გათვალისწინებული ვადის ამოწურვის შემდგომ, დამატებითი ფინანსური რესურსით და გამოცდილებით. რაც შეეხება ცალკეულ შემთხვევებს, ბუნებრივია ამ პროცესშიც, ისევე როგორც ზოგადად, შრომით ურთიერთობებში მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ხდება. არის ინდივიდუალური შემთხვევები, როდესაც დამსაქმებულისა და დასაქმებულის ინტერესები და მოლოდინები არ ემთხვევა ერთმანეთს, ან არის ჯანმრთელობის გაუარესების შემთხვევა, რის საფუძველზეც დასაქმებულსა და დამსაქმებელს შორის წყდება შრომითი ურთიერთობა. მიუხედავად იმისა, რომ დასაქმების სააგენტოში ამტკიცებენ, რომ პრობლემა მხოლოდ ერთ ჯგუფთან მიმართებით შეიქმნა, განსხვავებულს ამტკიცებენ პროფკავშირებში. საქართველოს პროფკავშირები იცავს სწორედ დაზარალებულების ინტერესებს. მე კი აქვე მაყურებელს ვეტყვი, რომ დასაქმების პროგრამა, რომელიც დაანონს და რამოდენიმე თვის წინ, ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია თვითონ ადგილობრივების მხრიდან და აქვე ვიტყვი იმას, რომ მოხდხუნა იმდენად მაღალი იყო, რომ რაღაც პერიოდის შემდეგ ის მხარემ გადაწყვეტილება მიიღო, რომ კვოტა გაეზარდა. პროგრამით 500 ადამიანის ნაცვლად 5000 უნდა ესარგებლა. თუმცა როგორც დღეს ჩვენთვის ცნობილია, ამ ეტაპზე 2021 წლის აპრილიდან 16 სექტემბრამდე გერმანიაში სეზონურ სამუშაოზე სახელმწიფოთა შორის შეთანხმებით მხოლოდ 229 საქართველოს მოქალაქემ ისარგებლა. მადლობა ანუკა ჯოხაძე ინფორმაციისთვის.